Evandeli, ჩვენი საუბრის კიდევ ერთი თემა ალბათ ყველასათვის საყვარელ მოწყობილობას შეეხება, რომლის გარეშეც ცხოვრება 21 საუკუნეში უბრალო წარმოუდგენელია. ცხადია, საუბარი მაქვს მობილურ ტელეფონზე, რომელმაც უკვე დიდი ხანია შეითვისა კამერის, კომპიუტერის, ტელეფონისა თუ სხვა ნებისმიერი ელექტრონული მოწყობილობის ფუნქციონალი. Dacă îți gomareți smartphone-ul universal urmă să fie lovit, romelit cuvântul cu un survol de săgerul va serge ba. Sunt abxalat de săcmarești arăris. Tehnologiul progresi ertatgul de archer de ba de săgerul rom ertdros telefon matic valo săhe găhtes u prodahvezili. Bolu atizeli arăt telefonii chinarsi fundamenturat așteptuva. Martali April Samsung își atușa o mismir gamoșe boli xoveli axali modeli. Și dar bitu prom zlauri de dahvezili a cinatlis model zătunca radicaluri tulbe bi industriași agarcans. Sacme neil evoluția asta înguac, da arții se tehnologiu revoluția asta romelis ori eta șvița as pirul mai pan magamoizuia. Rogor țicna telefon, rogor ikneba zogada telefonii momavalshi. Esi shekitva, romelzec sakutar mosazrebas arts media asnaklebi Martin Cooper-i gviziarebs. Adamiani, romelmac pirveli mobiluri telefoni gamoigona. Cooper-is ganzhadebit 50 წლის წინ წარმოუდგენელი იყო იმაზე ფიქრი, რომ მობილური ტელეფონი კამერისა თუ კომპიუტერის დანიშნულებასაც შეიძლება. Ამ ნახევარი საუკუნის განმავლობაში მოხდა ტექნოლოგიური პროგრესს ლეგენდარული გამოგონებელი გასაოცარს უწოდეს. Თუმცა ის ახლა მიიჩნევს, რომ ინდუსტრია ერთგვარ სტაგნაციას განიცდის. Მისი თქმით, ახლა ბაზარზე ისეთი რევოლუციური გამოგონების გამოჩენაა საჭირო, როგორიც 1973 წელს მის მიერ შექმნილი Motorola 8000X იყო. Pare macro getquit ert saintereso istoriasats. Mobiluri telefonidan gakhortselebuli pirveli zarits tskhadia Martin Cooper-s ekumi. Tavad es istoriuli movlena ki 1973 წლის 3 აპრილს მოხდა. Rodesats New York-ში მე-6 ავენიუზე მიმავალმა Cooper-მა Motorola-s მთავარი კონკურენტი კომპანიის AT&T სათაო ოფისში დარეკა და მეზობლებს მოკითხვა შეუთვალა. Георги, რას ფიქრობს Cooper-ი მომავლის ტელეფონზე? მისი წარმოდგენით როგორი უნდა იყოს ეს? Cooper-ის პროგნოზით, ტელეფონის ევოლუციის შემდეგი ეტაპი მიკრომოწყობილობა იქნება, რომელიც პირდაპირ ადამიანის კანქვეშ ჩაინერგება. Ის ამბობს, რომ დღეს ტელეფონს ორი ფიზიკური ლიმიტი აქვს: ელემენტის მოცულობა და ეკრანის ზომა. Ორივე ამ პრობლემის მოგვარება მხოლოდ იმ შემთხვევაში გახდება შესაძლებელი, თუ პროცესორი პირდაპირ დაუკავშირდება ადამიანის ტვინს და ენერგიის წყარო თავის ადამიანის სხეულს გამოიყენებს. Ამ საკითხთან დაკავშირებით შეგვიძლია მოისმინოთ თავად მისი კომენტარი. Ქვენს თაობას ან მომავალ თაობას უეჭველად ექნება ტელეფონი, რომელიც პირდაპირ კანქვეში იქნება ჩაშენებული, სავარაუდოდ ყურთან და ტვინთან ახლოს. Ამ ტელეფონებს არ დასჭირდება გარე დამტენები, რადგან ადამიანის სხეული ენერგიის იდეალური წყაროა. Რამდენად რეალისტურია ის, რასაც კუპერი ამბობს და საერთოდ არის თუ არა შესაძლებელი ისეთი მოწყობილობის შექმნა, რომელიც პირდაპირ ადამიანის ტვინს დაუკავშირდება და გარდა ამისა სხეულში ჩაშენებული ჩიპი როგორ შეძლებს მაგალითად სურათებისა და ვიდეოების გადაღებას, რაც დღეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქციაა. Ეს ტექნოლოგია, რაზეც კუპერი საუბრობს, შეიძლება სხვა სახელითაც იყოს ცნობილი, არა მობილურის, არამედ ნეირონული ინტერფეისის სახელით, რაზეც რამდენიმე კომპანია დღეისათვის უკვე აქტიურად მუშაობს, მათ შორის ერთ-ერთია ილონ მასკის კომპანია Neuralink-ზე მაქვს საუბარი ცხადია. Ამ ეტაპისათვის, რა თქმა უნდა, ადამიანებზე ცდები არ ტარდება და ჯერაც ტექნოლოგიის საწყის ეტაპზე ვართ, თუმცა მეცნიერები ამბობენ, რომ ნეირონული ინტერფეისი ძალიან მარტივად შეიძლება დაუკავშირდეს პირდაპირ ადამიანის ტვინს და ინფორმაცია სწორედ ამ გზით მიეწოდოს. რაც შეეხება უშუალოდ ფოტოების და ვიდეოების გადაღებას, ამ შემთხვევაში ფოტოკამერის ფუნქცია შეითვისებს ადამიანის თვალი, რომელიც ამჟამად არსებულ კამერებზე გაცილებით უკეთესია, თუმცა სამომავლოდ უკვე იგეგმება, ასე ვთქვათ, თვალში კამერის ჩაშენების ფუნქციონალი. Ხადია, ეს იქნება ლინზის მსგავსი შინაარსის მქონე აპარატი, რომელიც ადამიანის მხედველობასაც გაუმჯობესებს და თანაც ნეირონული ინტერფეის, რა თქმა უნდა, შეზენს ამ ფუნქციონალსაც. Რაც შეეხება თავად მათ მოსაზრებას, რამდენად რეალისტურია ეს და იქნება თუ არა ზოგადად გამომდგარი მსგავსი პროდუქტი, კუპერიც და მასკიც ცხადია ერთი გზით მიდიან, ერთი და იგივე პროდუქტზე გვესაუბრებიან ფაქტობრივად. Რთულია წინასთან, რა თქმა უნდა, ამის თქმა, ბევრი ტექნოლოგია ჩავარდნილა წლების განმავლობაში, ბევრმა ინოვაციამ, რა თქმა უნდა, ვერ გამართლა და შეიძლება ნეირონული ინტერფეისიც ასეთი ერთ-ერთი აღმოჩნდეს, თუმცა ცხადია, რომ ამ მიმართულებით ყოველწლიურად მილიარდობით დოლარი ხარჯება და ტელეკომუნიკაციების სფეროს, ასე ვთქვათ, ყველაზე მსხვილი წარმოადგენელი და კომპანიები ფაქტია, რომ საკმაოდ დიდ ინვესტიციებს ყოველწლიურად დებენ ამ მიმართულებით. შესაძლოა ვიფიქროთ, რომ ამ ტექნოლოგიას ნამდვილად აქვს განვითარების პოტენციალი და რამდენიმე წელიწადში ჩვენი smartphone-ები შეიძლება ისევე არქაულად მოგვეჩინოს, როგორც მაგალითად Motorola 8000X იყო, რომელიც თითქმის 5 კილოს იწონიდა და
didi antenit gamorit ceva.